მარგეს ტრაფიკვების რესტორნების ერთ-ერთი ლიდერი კომპანიაა, რომელიც უწყვეტ რეჟიმში აფართოვებს პოზიციონირების არეალს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია მარგეს ახალი ფილიალების პროექტები გამოირჩეოდეს ხარისხიანი ინფრასტრუქტურით. სწორედ ამიტომ ახალი ფილიალის პროექტირება საინჟინრო კომპანია ზერონს ვანდეთ. ზერონი საინჟინრო სექტორის ლიდერი კომპანიაა, რომელიც ელექტრომექანიკურ სისტემებთან ერთად ახდენს პროექტირებას ინოვაციური BIM ტექნოლოგიით. პროექტის ფარგლებში შესაძლებლობა გვქონდა ზერონის გუნდთან ერთად გვემსჯელა და დეტალურად განგვეხილა ყველა დეტალი. მათ შორის მშენებლობამდე შეგვეფასებინა შენობის ინფრასტრუქტურა და სისტემათა განლაგება. აღსანიშნავია, რომ პროექტირების ამ ტექნოლოგიის საშუალებით სრულად ავირიდეთ სისტემათა თანაკვეთა და მინიმუმამდე დავიყვანეთ მშენებლობის პროცესში მოსალოდნელი ცვლილებები, რის გამოც მოვახდინეთ ხარჯების ოპტიმიზაცია. მოხარულები ვართ, რომ პროექტი სწორედ ზერონს ვანდეთ.